Satz ხოლმე ეს ბიჭი. ვა, პაპუჩი, კიდე გორო. წესით ახლა შენ დაბანი დავარცხნილი უნდა იყო და საუზმეს უნდა მთხო. თვინდა აქ მომართი. წინააღმდეგი არა. ეხლავე, ყავა და კრუასანი გირჩევნია თუ ჩაი და ბუტერბროდი? მართლა მო? მეტი საქმე არ მაქვს, წავედ. წადი, წადი. წადი და დამასვენე. და ამდენ უბინაო ხალხს და ამდენ გასაყიდბინას ვინ მიხედავს, ან? ჩემეში თავი დამალები. არა მაქვს დღეს საქმე. ვისვენებ? შეიძლება საღამო ხანს გავიდე და პატარა ზაურას პარტი ვაჩვენ. წადი, შემეში, წადი. რაც გინდა ის გიქნია, წავედი. წადი. გასაღებით გააღე. აх, ბიჭო. ჩაფეს. მოდი. ე, ქეთევა. მოდი შემოდი, გიომეგონე უსვით. რასაც? პიჟამოთი ვარ, არ მიხდება ეს პიჟა. სხვა დანარჩენი ხო ხატავს? ჩქარა, ჩაიცი პაპუნა, მივდივართ დროზე საქმე გვაქვს. რა საქმე, კაცო, დღეს არ ვისვენებთ? შენ რა ვერ დაიმახსოვრე, რომ შრომილი ხალხი არასოდეს არ ისვენებს? საქმე რო არ აქვს, რა შეკეთებინე ერთ? როდესაც ჩემნაირი გენიოსი პარტნიორი ყავთ, მიდიან ყველაზე ძვირიანი ბინის გასაყიდად. ე, აიცა. არ მითხრა ახლა, რომ იმ ბინას კლიენტი გამოუჩნდა მე რომ მგონია. მეთ თმე მგონი. ოლიგარქი. არ ვიცი პაპუნა და ჩქარა ჩაიცმევ, მივალთ ნახავთ. თუ იბოდიალებ ვერა. მიდი. შევალდა არ შემოხვიდე. აუ, კიდე აი გამაფრთხილე, თორე კარების შემოვტრევას ვაპირებდი რა. მოვარ ახლა. ეი, მომატყუა იმ გოგო, მომატყუა რა. საერთოდაც ვერ წმენს. ბაბაო, ბაბა, ბაბა კი არა სინთეტიკა. იგო ხომა აკეთ არ გადმოხვიდე ფეხი აგიც ურდება იცოდე აი საშინელი რაღაცა სრიალებს აუ ონ სკოლში ვერ წავალ არა გაჩნდება ვაკანდე კაც ეს მამაჩემია ლევანი პროფესიით ეკონომისტი შეთავსებით იასახლისი აი მეტის ღირსი ვარ მეტის რა სახში ფეხსაც მიციარულს უფლებას რო გაძლე რაც მართალია მართალია აი ფეს არ მიშლის ნელ-ნელა საჭვალების გაკეთებაც ისწავლა გემრიელს ჯერ ვერა, მაგრამ საჭმელი ხო არის. რატო იმ დღეს ის კატლეტი ძალიანაც მოგეწონა? არა, ე, გამოძახებულ კატლეტზე გითხარი. საიდან იცი რომ გამოძახებული იყო? გემრიელი იყო. და სადღაც წავიკითხე, ყველაზე დიდი მოტივატორი შექება არისო. მოდი აქ ბიჭო. აბა სველიო. ხო, არ მოხვიდე სველია, არ წაიქცე. რა გადაიმე მონახი აბა? არაფერი ისეთი მო. არაფერი კი არა, მანახი აბა ერთი რა გადაიღე. მანახი. აა. წაშალე ხა დროზე ხა. აი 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 შლი აი. რა გაჩლევი? რა გაცინებს ბიჭო, რა გაცინებს? ადამიანი რომ დაეცემა უნდა მიეხმარო თუ უნდა ეცინო? ცალბუნებრივ მიყო. ბუნებრივს მოხცემ, წაშალე ხა დროზე. წავედ სკოლაში. წაშალე ბიჭო. ნუ რა ვიციეთ, ეგება მოვიდე შკუაზე. ნუ რა გინდა თინი მოსულა და ეს არის. აი მე ნაცვალოს დედა. ისე რასაც ვიტყვი, ხომ წყალი არ გაუვა. ვამბობდი, ეგ გოგოურებს შკუას მაგას. თორე ჩემ შვილს მაგისნაირი გოგო რომ არ გამოადგება, მე ვიცოდი უკვე თავიდანვე. იცი რას გეტყვი თინი, სიმართლე გითხა, მე ვერ გავიგე რას გადაეკიდი ამ გოგოს რა. შვენიერი ბავშვია, კაცო, არაჩვეულებრივ, მაგრამ რად გინდა, როგორცაც არ ყვარებია ამ სულელ ბიჭს, თორე ასე ადვილად ხوار დაანებებდა თავს. მე რა სიყვარულზეა ლაპარაკი? ეგეთი როგორ უნდა შეგიყვარდეს თავმოყარე კაცს? მე მაგისი თუ შეგეშინდება, თორე მეტი კი არაფერი. კაი, ახლა თინა, კაი, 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 ახლა კაი, ნუ მოსყოფ ამ ბავშვს საერთოდ რა. რატი ჩვენი როა და გვიყვარს იმიტომ, თორე არაფრით ნაკლები არ არის ის ნინი კიდე მაღაზე რა. ხო და იყოს ბატონო, იყოს, უკეთესიც იყოს, მეტიც იყოს. ოღონდ მე და ჩემსულ შეგვეშვას. მე მემგონი რატი ჩამოვიდა? უი, ჩამოვიდა უკვე. მენაცვალოს მამიდა აკოცე ჯონგა.
კაი. კარგი. კარგი. იკი მორა. ჩამო ვიდა. ვინ ჩიი პატარა ვიჩი მომიდა? და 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 ვარ პატარა რა. მიდიო. შენ სულ პატარა იგივე პიჩი ვთვის. და ვინ სულ უკანონებსდიო, ხო? კიდე დედიკო, მარცხენა ფეხზე ადი კიდე გაგაბრაზა ვინმე? შემეშვიდე და დანუ დამყვანი უკან რა. და მე თვითონ გადავწყვიტა ვინ მომწონდეს და ვინ არა, კაი? ასე დილაუთენია, ასე რატომ ელაპარაკები რა დედიკო? დედა სირცხვილია ყოველდღე ვეთ კლინიკაში სიარული, ხან ძაღლი და ხან კატი რა. მე დედიკო, სარმყავ ძაღლი ან კატა? და არგი რა, გითხარი გაგაჩინო თქო და არ არის საჭიროს ჩურჩუმა სიარული. დედიკო, რაღაცა გეშინება რა დედიკო? დედა, ნუ მაწყუებ მაინც რა. რა რაც გიტა ისკენდა მე უსტად თუ წირახა. აიმე. გოგი. უშენ გაიხარე რა. იმენა ოქრო ხარ. დილიდან მინდა ყავა, მაგრამ ვერ მოვასწარი, იმდენი გაჭიროებული პაციენტია. კიდე ყავს ბევრი ჩაწერილი? აა. სხვათა შორის არა. არა, ერთი ყოფილა 6-ზე. გაგიშდები რა, ყველა ჯინზე მოასკდება დილას, ალიონზე. მე რო ყავა ვერ დავლიო. ხო და შენ არ გეგმავ ხოლმე ისე ქენი, რომ გადაანაწილო. მართლა? მადლობთ. არა, ამ ასე ადვილი თორე. ყველას დილას უნდა ხვდები. ერთმა ქალმა გამლანცხა. რატო 8-ზე არ იწებთ მუშაობასო? მე რო სამსახურამდე მოვასწრო. ჭუიანი. დრო რამდენი მაქვს? საღამომდე თავისუფალი ხარ ბატონო ტარიელ. კარგია, ერთ საათში ექვა. რა მაგარი უცნაური კაცია. ვეუბნები წადი დაისვენე მე კიდე ერთ საათში მოვა. უყვარს თავის საქმე. აა. ვინ არტყევს ახლა? აუ. ესე იგი, ტკბილი ყავაზე კაი არაფერი არა საერთოდ. შენ რა გასწევს მაგში ყავს? არ მიყვარს ტკბილი ყავა. მაგიტომაც ახლა მას ედი გაფშიკინებული. ხალ ცოტა ხორცი უნდა კონდეს. მართლა რას მიყურებ? რატი არ გეუბნება მაგას? არა. აჰა. აბა რას გეუბნება მას ესეთი ძვალი და ტყავი და პოლიჩოხი კაიაო რო ხარო? კიო. ეხლა შენის მითხარი რა კენით ბაკურიანში? რა ვიცი, არაფერი ფანტასტიკურია მინდი იყო, კარგად ვისრიალეთ. დო. ამის პროგნოზი მეც ვნახე მართლა ტელევიზორში. თქვენ რა კენით მეთქი, გოგო? ვისრიალეთ, გლინტვეინი დავლიეთ. რა, საღამოს ფილმს უყურეთ? გლინტვეინი მაინტერესებს? ბატონტარიელი თავისუფალია? ო, თავისუფალი რო იყო, მაგიტო გავიდა შეზვენებაზე. ბატონტარიელი გასულია. აი მე დავიღუპე. რიჩემილია რომ დაგეხმაროთ. ამ კვირის ბოლოს ლუის გეგმიური შემოწმება უწევდა და ტარიელმაც კი იცოდა, მაგრამ ზეგაც ქოლოდებოდა, მაგრამ რაღაცეები შეგვეცვალა და თუ მოახერხებს როგორმე დღეს ნახვას. კი ბატონო, ხარ ბატონო, აი დაელოდეთ აქ და მოვა. აი მე გენაცვალე არ ცალი აქ და საჭდომათ არ მაქვს დრო. იცით რა არის, ჩვენ აქ 8 საათამდე ვართ. შეგიძლიათ დატოვოთ და მე მოაკითხოთ. ბატონი ტარიელიც ნახავს. დაჩები აქ პატარა და ჩკუენად იქნები. აი მე პირველად დავაფიქრე უცხო გარემოში. აი მე ხარ ბატონო, ნეტა მასე ვინმე მიფრთხილდებოდა ეს აქ როგორაც მიფრთხილდები ჩვენ ცხოველებს რა. ალბათ თქვენ იცით ფაქტიურად გულს აქტოვებ. ვა. ეს მართლა პატარა ზაურას გაუბით. მე თუ არ მაგწონს? პირიქით, პირიქით ძალიან მწონს. მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი ესეთი რაღაცების კეთება თუ შეგეძლო. შევატავით ამ თანამედროვე არ ვარ თუ კაფეებში სიარული მაგლია. ეს ეგრე მეც კიდავდი ვარ კაფეებში, მაგრამ მე რე შენ მემედრები? ჩემსავით ზაურ ჯუნიორივით მოდნე არ ხარ? აა, ეგო, მართალია. იმე იმათ ხედავ? ხედავ. კარგად ხედავ? შემოწმებული მაქვს მხედველობა, ბაბას კუტერზე ისე ვინ დამსვავდა. რას ხედავ მე ეს შენი შემოწმებული თვალებით? რა ვიცი, ერთად ხედავ და იცინიან. რა ქვია მე მაგას? ერთად ჯდომა და სიცილი. მე ეგ ხო, მაგრამ თვალების ჟუჟუნი ქვიან ისე მაგას, ბიჭო. ო. მე რამე უბრალოდ გითხარი რა? არ უთხრა მაგათ.
მე რატომ მითხარ მაშინ? აი, საიდ უნდა გაგიზიარე, რა გჭირს ბიჭო? აი, მაშინ კაი. იმედონ ის საიდ უნდა შენახო. ბინა, ბინად კარგია. აბარა, ქალბატო, აბარა. ბინა, ბინად თორე. სხვა კი არაფერში არ ვარ გა. რასაყვარელი ხარ და რა ხუმარა. ძალიან გაგიმართლათ პარტნიორში. მე რასაც ვუდისე გამიმართლა ეს რომ არ მყავდეს, რამე შეიძლება. ძალიან გთხოვთ, ხო, ნუ მაწიწლებთ, ძალიან გთხოვთ, თუ გდებავ სამზარეულოს დაგეთვალიერები. არა, სამზარეულოს ჩემი დამხმარე ქალი ნახავს. მე მათ შემსვლელი არა ვარ. თუმცა მე რომ მესტუმრებით, ჩემი ხელით მოგიდუღებთ ყავას. ხმერთა ჩემო, ეს ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, ძალიან დიდი მადლობა. წამომცადეთ, გდებავთ აივანი დავათვალიეროთ, შესანიშნავი აივანია აიაქ. ერთი წუთით, ძალიან დიდი ბოთიში ამას რომ გეკითხებით, მაგრამ ბატონი პაპუნა ძალიანია. არა, არა, რას ამბობთ. ვიცით რა, ჩვენ მეგობრები სულ ვეუბნებით რომ უკვე დროა, მაგრამ ძიებაშია. და ის არის ის რომ ბედი თუ კარზე მოგადგაო? ვიცით რა, თვითონაც სულ ამას ამბობს. მომზანდით ქალბატონო, მომზანდით აი აქ თქვენს თვალწინ შესანიშნავი ხედი შლება. არ დამელაპარაკო. ვაიმე თინა, ამაციოკე, მოდი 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 დროზე მოდი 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 და ახლა მეუნები რომ არ დამელაპარაკო და შარზე ხარ რა გინდა კაცო? მე არაფერი არ მინდა. აი შენ და შენ შვილს რომ ჩემი სიკვდილი გინდა თქ ზუსტად ვიცი. მე რა შენს რო ჩვენ ჯინაზე 100 წელი კარგად იქნება ეგეც ხო იცი? ო დაჯიკი დაჯიკი რა გენაღლება რა გაქვს ადარდებელი? ადექი გენასვალე ხო? რატომ დაждები ჩემს გვერდზე? ყდარს და ნერვებ მოშლის რომ ხედავ, კარგ ხასიათზე ხარ გოგი. თინა, რატო ხარ მერე სულ ყდარი და ნერვებ მოშლილი? დალიე წყალი ხო? რა გენაღლება? რა გაქვს ადარდებელი გოგია? ნახავდი ერთი როგორ ხასიათზე იქნებოდი? შულს რომ აი ესე გაელანძღე, როგორც მე გამლანძღა. სულ მათყუ არა და არამზადა მეძახა მე. თინა, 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 გეხვეწები, ზუსტად ვიცი რომ რატი ეგრე არ გეტყოდა. ხო, შენი სიციცოდი ზუსტად რომ დაშორდნენ, მაგრამ არა. გააგიჟა ჩემი შვილი. ჩაუჭიკჭიკა. როდის, რამდენჯერ რომელ საძე ვიყავი კლინიკაში? დედა, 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 რა სირცხვილია. რა არის ბიჭო სირცხვილი? ის რომ მაინტერესებს, ვისთან დადის ჩემი შვილი? არა. შენ იქ მისვლა იყო შეცდომა. გვითხრა ბავშვმა რომ გაგაცნობთ იმ გოგოს მე თვითონო. აი მე იმას ჩემს სახლში არ შემოუშვებ. ყოჩა. დავკარგავ ჩვილს. დედა. ისეც როგორ მაშინებს? საწალო გოგი სად? რითი ცხოვრებს? თუ თავისი ხელფასი ეყოფა ბოჰემური ცხოვრებისთვის. ან უნდა იმ გოგოს უფულო და გაღლეტილი? ორაში ბერტყილია ის. ორაში. თინა. რო შევეშვათ იმ ბავშვებს და ბედნიერება ვაცადოთ, არა? გოგი, შენ რაც გინდა ისქენი. მაგრამ მე იმას რძლად არ შემოვშვებ. მორჩა. რატომ თქვა ვიმედო? ნუ ეს თქვა ცოდნია. ბებია ჩემი უბრალოდ ხოლმე მას. ესე იგი ბავშვობაში თქმოდავდი. ხო რა როცა შეეს უესე ვარ რა. მესშია. უფ. კიშევ ჭამდი ხა სიამონებით გიოს ბურგერს ბიჭო. გიო ბურგერს აკეთებს? მარტო ბურგერს?
იცი რა საჭმელებს აკეთებს? მთელი წინა ბიზნესი მაღაზია გქონდა აწყობილი, აბა. საიდან აღარ მოდიოდნენ გიოსბურგერის საჭმელი? მართლა? დედასピცა ვარ. ეს არ იყო საჭმელი. იო ხელოვნება. ვა, იმედო. ხო ტელევიზორ თქვი სამასინა თქონ სხვაზე რაცაზე. ვა, ჩვენი ხელოვანიც მოსულა. მეზე ამბო? ხო, რა ვიცი, შენზე აქ ისეთ ლეგენდებს მოყვნენ, ასეთ ბურგერს აკეთებსო, ისეთი კულინარიაო. როდის უნდა გამასინჯებ? აი, ეგრე როდის გამასინჯებ, გამასინჯებით დაიწყო წინაზეც და მე ისეთ ბიზნესამდე მივედით, მე თვითონ აღარ ვიცი რა ვაკეთებ. ანუ მქონდეს იმედი? რაც უნდა მაგას იმედი. დღეს ხორცვი ვიდი, საფერავი მაქვს და ეგ არის. ო, მაგარია. ჩემთან ავიდეთ თუ ვინდათ? ქურამ არ გაფჭებულიო. სამაგიეროდ გიოს გაზის ქურა მუშაობს კარგად. ხო, მუშაობს. ესე იგი დღეს მივდივართ. ანა, ხო გწალია? კი, აბა რა. თბილისში ყველაზე გემრიელი ბურგერის გასასინჯოთ როგორ არ მოვიცი. კარგი, ახლა სასწაულის იმედით ნუ გექნება რა. მაგას რო გავსინჯავ მე რეკეტყვი. აჰა. ესე იგი მივდივართ. ხო, სხვა გზა მაქვს? არა. როგორ მაინტერესებს რა? აი როგორ მაინტერესებს? მართლა ეგეთი სულელები ხართ, კაცები თუ თავსი სულელებთ? რა გინდა ადამიანო, ვერ გავიგე რა, რაც მოვედი, იმის ვერა ბლანძღავ. მიგექცია იმ ქალისთვის ყურადღება და არ გაგლანძღავდი. რა ყურადღება უნდა მიმექცია? დავათვალიერები და ვაჩვენე აბაზანა ოთახები დეტალურად ყველაფერი. ერთი საწყალი კომპლიმენტი რომ მიგეყოლები და რა იყო, რა მოგივიდოდა? ჩემთვის არის გაუგებარი. ამოუცნობი რატომ გადაირია ის ქალი შენზე, მაგრამ ფაქტი ხო არო გაგიჟდა და გადაირია. გაგიჟდა რა ის კიდე. თუ ახლა ის ყველა ჩემზე გაგიჟდება და გადაირევა, ყველას თუ გამოვეკიდე და გადაუბანძდე, ესე არ მინდა. თქვენი ყავა ინებეთ? გამოვა საყვარელი. თქვენი კაპუჩინო მზადდება. ხო და იმ ქალს ყურადღებას მიაქცევ კი არა, სავახშმოთაც დაპატიჟებ, გაიგე? ოჰ, რატო ვითომ ახლა რა, ოფისოთ ლუკმა არ გადამივაყენში თუ რა? ლუკმა როგორ არ გადაგივა, უბრალოდ საქმე სჭირდება. შენ ეთქობა არ გინდა ბაბუნა ამბინის გაყიდვა და არც ფულის შოვნა არ გინდა. მინდა. მინდა. როგორ არ მინდა? ხო და თუ გინდა და საჭირო თუ გახდა, სავახშმოთ დაპატიჟებ კი არა ბაბუნა. ახლა ერთი წუთით. ერთი წუთით. ძალიან გთხოვთ, გავმიჯინოთ ახლა პირადი ცხოვრება და სამსახური. ხო და რომ გაგმიჯინავ შეფესედან. მაგასაც ვნახავ როგორ გაყედი იმ ბინას. არ გინდა შენ ეთყობა ფულის შოვნა და არაფერი არ გჭირდება როგორ შენ. მინდა და მჭირდება. როგორ არ მჭირდება? უბრალოდ პატიოსანი გზით. და არა საკუთარი სხეულის გაყიდვის ფასად. დაჯექი ბაბუნა. დაჯექი. მირანდა ლუისად არის. აქ იყო ახლა კრუტონებ და დაუცაცხანე და ჩამოხტა. რა? ხო, გატუტუცებული რო ყავს მის პატრონს მაგიტო. ეს კარი ღია ვინ დატოვა? ვე მე რა ვიცი ახლა ლუი ხო ვერ გააღებდა რა? მირანდა კატა დავკარგეთ. დროზე შედი უთახებში ნახე მე გარეთ ნახავ. მალე მალე უეწოლი გარეთ გაიქცა. მე რა ვქნა? ვაი მე რა გავწერ სახლად ქარს? აი მე. არ არის. ალო. პატრულია? აი ტარილ ფსუტურის ვეტკლინიკაში მინდა გამოძახება, სასწრაფოდ ოღონდ. კატა დავკარგეთ. ხო, კატა. ვაი მე რა ვიცი, აი გავიდა და არ დაბრუნებულ. სად არის ჩემი ბიჭი? თქვენი ბიჭი? აკ. იქ. სად იქ? ქუჩაში? არა, რასულელი ვარ ახლა. რა ქუჩაში? ან აკ გამოკლებაზე. გამოკლებაზე. გამოკლებაზე კი. ვაი მე. აუ რატი? ეხა არ მცალია და მე დაგირეკავ, კაი? რა იცი რა ზეგირეკავ? ეხა არ არა, გეხვეწები, მე დაგირეკავ. საერთოდ გცალია ჩემთვის? სა
არ არის ჩემი კატა. ქალბატონო, დაწყნარდით, ეხლავე აგიხსნით ყველაფერს. ნახეთ, როგორი დიდებული კატა ვიფო. გამარჯობა. ვაიმე, მე კიდე ისე ვინერვული რომ დაგიტოვეთ. ვაიმე, ქალბატონო, ხო გითხარით, იქ არის მეთქი. თქვენ კიდე გამიცივებთო. ახლა ბატონი დარილი პურნალობს გაციებულებს და თქვენ ლუის გაციებ და? ვაიმე, ბოდიში არ ვიცოდი რომ თქვენთან იყო. აჰა, ესე იგი არ გვენდობით. მაინც და მაინც ხოლმე ბოდიშას ნუ აღწევინებ. პონგერთ არ მიპოვე. რამდენი არის ახლა? 2 წლის და 3 დღეს. და ქრონიკის მაინც გოგი გამორთულა. ზორი არ ჩაუწიე. თელი დღეს ხვის უბედურებას ვისმენ. თითქოს საკუთარი მაკდეს რა პრობლემა. მერე თინა კარგად თუ მოვისმენ, მიხვდები რომ ჩვენი პრობლემები სასაცილოა. ხოდა გაიცინე გოგი, იცინე. თუ ერთადერთი შვილის ქაჯიცოლი პრობლემა არ არის, იცინე რამდენი წკიდა. მაინც თინა, რატო იცი ხოლმე ასე გაბუჩება ყველაფრის რა. იმას მაინც ვერ ხვდები რომ ამით რატის შეურაცხყოფა საკმე. რატი რა შუაშია? გამოაშტერა იმ გოგომ. დაურეკე? წეღან არ ველაპარაკე, მოვდივარ რო ბავშმა. ხოდა რომ მოვაკითხე, დილით რას ერჩოდი დედაშენს თქო? მე კი მაქვს რაღაც ჩემი ვერსიები. კითხავ. კითხავ. ეს არის ბიჭო, თიწუთი მე. შემოდი, შემოდი. მოდი мама, მოდი, შენ გელოდებოდით. აა, არ მშია мама რა. ცოტა ხანი შემოვიდები. მესმის мама, მაგრამ ხო შეიძლება ცოტა ხანი დავსხდეთ და დავილაპარაკოთ. მაბატი, დედა. 17 მომივით. აი, მაპატიე რა. ტიურეს და კატრეც ხომ შეჭამ? ნუ თუ აუცილებელია კი. ეხლა მე მომისადრეთ ეგო. დავიწყო რა. ცალკე მინდა რომ გადავიდე საცხოვრებლად რა. ბიჭო. კი, მაგრამ ეს მაგრამ ამ არ დამთავრდება არასდროს. ამიტომ ჯობია ეხლა გადავიდე რა. მართლა რა გემრიელი ბურგერია. ცოდი არა, მაქამდე არ ვიცოდი, თორე თქვენი კლიენტები იქნებოდი. რეკლამა არ გქონდა, კაი თორე. ეგ ნამდვილად გვიჭირდა. არა, დეკალაკი ყველაფერს აკეთებდა, მაგრამ კვების ბიზნესს ხოიცი რა ხელ ამოქოქვეტირდება რა. ბიზნესის ამოქოქვა კი არა, პაზიქს ძლივს ქოქავდით ხოლმე. სულ ეგრეც არისო, ეხლა ბევრი კლიენტის მყავდა ზუგჯი. მახსოვს, მეც რო ვახმარებოდი ჩვენ ოფიციანტს რა. თქვი მე და თქვი ვიცი იმის ამბები. მოი საიდან? მეგობარი ჩიტები მყავს. ის კაცი გახსოვს რო გვაჯარებ და? აუ ეგ რა იყო. ცოტა ფულს შეგაგროვებდი თუ არა მოდიოდა. ხან უსაფრთხოებაო, ხან დასუფთავებაო, თუმცა ბოლოს ლევანმა ისე შეაკეთა ეს ხანძარ საწინააღმდეგო სისტემა, რომ ბოლოს პაზიკისგან ფერფლიც აღარ დარჩა. დაწვი? მე რა დავწვი, თვითონ დაიწვა. ძველი იყო და ფაქტიურად თვითონ მოკვდა რა. არ დავლიო, დაცხიმედო, დაცხი, აბა რა. აბა მოდი. გეხმარებ. იყოს უკვე მოურჩი. იცი, დღეს შენში ორი ნიჭი აღმოაჩინე.
პირველი კაფეების დიზაინის კეთება და მეორე ჭურჭლის გარეცხვა. ხო? ხო. ხოდა ეს ზაური არის ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი. მომზადეთ, მომზადეთ. პაპუნა. გიო. გამარჯობა. გამარჯობა გენაცვალე, გამარჯობა. მე წავალ. მომზადეთ, მომზადეთ. ანა დამელოდე, მესმოდიო. ფრთხილად იყავი, გიო. ეს ჩემი ბიძაშვილი შვილია, რაიონიდან არის ჩამოსული სტუდენტია, სადღაც სწავლობს, რაზე სწავლობს არ ვიცი, ბინა არა, და ჩემთან რჩება ხოლმე. დავლევთ რამეს. რასაც შემომთავაზეთ. კი ბატონო. ეე, მამას ვიდეოს 20000 ნახვა აქვს. Yes!